თქვენც იგივე კითხოს დაგისვამთ, რატომ არ მიიღეთ მონაწილეობა კენჭის ყაში? Რა არის ყველაზე მიუღებელი ამ კოდექსში ნაციონალური მოძრაობისთვის? მივესალმებით ელემაყურებელს. Მოდით იმით დავიწყოთ, რომ ჩვენ ფაქტიურად არ დაგჭირვებია და სურვილიც არ გქონდა იმისა, რომ გვეძებნა მიზეზები. ის კანონპროექტი, რომელიც წარმოადგინა ქართულმა უცნებამ, პირდაპირ წარმოსახავს იმას, რომ ეს არ არის უკაცრავად კანონპროექტი, რომელიც რეალურად შეცვლის სიტუაციას და რეალურად ხელშეუწყობს იმას, რომ ამ ქვეყანაში ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები. იქ ჩვენ საუბრობდით მუდმივად, რომ იყო რაღაც საკითხები, რომელიც მოწონებას იმსახურებდა, თუმცა იმ დამატებულმა საკითხებმა და თუნდაც ბოლო დღეს შემოპარებულმა საკითხმაც დაგვარწმუნა იმაში, რომ ქართულ ოცნების მიზანი ნამდვილად არ არის, რომ რაღაცა უკეთესობისკენ წაიყვანოს. 40%-ს გულისხმობთ ბოლოს შემოპარებულ. კი, აუხსნი ახლა მაგას. კი, აუხსნი ახლა მაგას და რა დავინახეთ, ხო, ახლა ხელისუფლება ცდილობს და უმრავლესობა ცდილობს რაღაცა გაასაღოს ეს როგორც შარმიშელის შეთანხმების დან გამომდინარე დოკუმენტად და იქიდან მიღებულ. ანუ აქ არ არის გათვალისწინებული, ბატონ გიორგი, შარმიშელის დოკუმენტში ასახული ცვლილებები, თუნდაც ეუთეოდორის ვენეციის კომისიის რეკომენდაციები არ არის გათვალისწინებული. თავარ რამეს გეტყვით, მაგალითად, საიდან მოვიდა 9 წევრისგან რომ უნდა შედგებოდეს პარტიული დაკომპლექტება, ხო, როდესაც შარმიშელის დოკუმენტი შედგა, იქ საუბარი იყო იმაზე, რომ 9 პარტიული წევრი იქნება, მათ შორის ერთი ხელისუფლების და 8 პროფესიული ნიშნით შერჩეული. ეს 9 ციფრი საიდან მოვიდა? ხო, ციდან ხო არ ჩამოფრინდა? ლოგიკურად წარმოვიდა იქიდან, რომ 9 პოლიტიკურმა ძალამ გადალახა ბარიერი. მაგრამ როდესაც შენ იღებ კანონპროექტ, სადაც პირდაპირ სადამსჯელო ღონისძიებას ემსახურება ეს და კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას, ლეიბორისტულ პარტიას ამ შემთხვევაში უკრძალავ იმის უფლებას, რომ ეს პრიორიტეტი კი არ არის რამე სარგებელი ისეთი, ეს არის მექანიზმი იმისთვის ამ პარტიისთვის, რომ არჩევნებზე ყავდეს თავის წარმომადგენელი, როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ისე საუბნო და საოლქო საარჩევნო კომისიებში, სადაც შეძლებს თავისი პოზიციის დაცვას და იმ ამორჩევლის პოზიციის დაცვას, რომელიც ამორჩევლმაც მას ხმა უნდა მისცეს. პირველი და მთავარი არის ეს, რომ ჩაწერეს შიგნით პირდაპირ ლეიბორისტულ პარტიას წაერთვას კომისიის წევრი. შემდეგი არის ის, რომ ეს 40%-იანი ბარიერი, რაც წეღან თქვი, ბოლო დღეს შემოვიდა ფაქტიურად და ყოვლად გაუგებარი, მაგრამ გასაგები, გაუგებარი პირველივე დანახვით, მაგრამ გასაგები, რატო გააკეთეს ეს ყველაფერი? ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს რაღაცა მაშველი რგოლები შექმნას იმისთვის, რომ არ გაუჭირდეს 43%-იანი ბარიერის გადალახვა, დათქმული ბარიერის გადალახვა და რას გულისხმობს? 40%-იანი ბარიერის დაწესება მაჟორიტარულ ოლქებზე ნიშნავს იმას, მაგალითად პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის 650 მაჟორიტარიდან დაახლოებით შეიძლება 500-ში მეორე ტურს. და რატო? რატო? რატომ? დღეს ხედავთ, რომ გამოჩნდა ახალი მოთამაშე, რომელიც პირდაპირ სახელისუფლებო ხმებზე ზის და ქართული ოცნების ხმებზე ზის. ეს არის გახარიას ფაქტორი და ამ შემთხვევაში რაღაცით თავი უნდა დაეზღვია ხელისუფლებას და მაგალითად აი კონკრეტულ სადღაც სოფელში, სადაც ქართული ოცნების კანდიდატი გასულ წელსაც, გასულ ადგილობრივ არჩევნებზეც იღებდა ვთქვათ 45%-ს და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი სიტყვაზე იღებდა 40%-ს, ხო, და იქ იგებდა ქართული ოცნება, ხო? ამ შემთხვევაში უკვე მის 45%-იან მაჟორიტარს იმ კონკრეტულ სოფელში გაჩნდა რეალური შანსი, რომ გახარიას პარტიიდან დაყენებულმა როგორც სუფთა ქართული ოცნების ხმები გამოაცილოს და ის დაციოს დაბლა. ამიტომ ეს ახლა მაქსიმალურად ცდილობს, რომ 40%-იანი ბარიერის დაწესებით უკვე მეორე ტურში გადააგდოს სიტუაცია და მეორე ტურში როგორც ჩვევია ხელისუფლებას დამატებითი ზეწოლები, დამატებითი მექანიზმები, დამატებითი დაშინებები, მექანიზმები, რა თქმა უნდა, ბჭყალებში გამოიყენოს იმისთვის, რომ დაძლიოს ამა თუ იმ მაჟორიტარულ ოლქში მეორე ტურში რატომ არის ეს ცვლილება მისაღების სხვა პარტიებისთვის? მაგალითად, რატომ არ გოს ეს პარტნიორებისგან, თუნდაც ეს კრიტიკული შეფასებები, გამოხმაურებები, თუ თქვენ თვლით, რომ ეს ეწინააღმდეგება შარლ მიშელის დოკუმენტს, თუ თვლით, რომ არ არის აქ ასახული ეუთოოდრის და ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, მაშინ რატომ დუმს საერთაშორისო საზოგადოება, პარტნიორები რატომ არ აკეთებენ განცხადებას? ძალიან მარტივი დასტურია, თუ რატო არ შეესაბამება შარმიშელის დოკუმენტს აღნიშნული მუხლი, რომელშიც პარტიას უკრძალავს, ბარიერ გადალახულ პარტიას უკრძალავს იმას, რომ ისარგებლოს კომისიის წევრით სამ დონეზე. ეს არის ერთი მთავარი.
რა თქმა უნდა და იქ ასევე ჩადებული ძალიან ბევრი საკითხი, რომელზეც ჩვენ ამ განხილვის პროცესში მართლა გულწრფელად გეუბნებით, ჩვენი თვითმიზანი არ ყოფილა ის, რომ ჩვენ აი მხარე არ დაუჭირდეთ. რა არ არის გათვალისწინებული, ბატონო გიორგი? არც გვიძებნია გზები იმისა, რომ მხარე არ დაგვეჭირა, მათ ხელისუფლებამ თვითონვე წარმოადგინა ეს საკითხი. რა არ აისახა, ანუ სად დაირღვა აქ ან შეთანხმება, ან რეკომენდაციები ამ ავტორიტარული ორგანიზაციებისგან? დიახ, ჩვენ ნახეთ მაგალითად გუშინ აღიარება ბატონი სამხარაძის, არა სამხარაძის არა, შალვა პაპუაშვილის, რომელმაც პირდაპირ დაადასტურა მთავარის ეთერში, რომ არის იქ საკითხები, რომელიც ეწინააღმდეგება შარმიშელის დოკუმენტს. მაგრამ რა ვქნათ, ხანდახან შეთანხმება, დამატებით შეთანხმების საგანი გახდა ეს ყველაფერი თურმე პარტიებს შორის და ამიტომ მას აქვს უფლება, რომ აი ეს არ გაითვალისწინოს, რაც იმ დოკუმენტში დგას. ინტერპრეტაციის სივრცე რომ არ დარჩეს, ჩვენ ამ კითხვას დაუსვანთ მართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერიც იქნება ჩვენ გადაცემის ბოლოს ჩვენი სტუმარი და მას აუცილებლად ვკითხავთ ამას, მაგრამ მე თქვენგან მაინტერესებს, თქვენ სად თვლით რომ ირღვევა ეს შეთანხმებები? ჩვენ სწორედ ის თავარს რასაც თვლით, ეს არის მუხლის ჩაწერა, რომელიც პირდაპირ პარტიას უკრძალავს კონსტიტუციით განკუთვნილ უფლებას. ამ შემთხვევაში გადალახა ბარიერი, კანონით განკუთვნილ უფლებას გადალახა ბარიერი. შეთანხმებაც მოხდა იქიდან გამომდინარე, რომ 9 წევრს ყოლოდა, 9 პარტიას ყოლოდა წევრი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არ ყავს ლეიბორისტულ პარტიას და ეს არის ჩვენი მთავარი, რა თქმა უნდა, საწინააღმდეგო პოზიციის მომცემი და სწორედ ამიტომ არ დაუჭირეთ მხარი აღნიშნულ დოკუმენტს. გასაგებია, მოდი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით ვისაუბროთ. სამი თვე რჩება ფაქტობრივად ამ არჩევნებამდე. როდის გამოაცხადებს გადაწყვეტილებას ნაციონალური მოძრაობა? ჩვენ ცოტა ხნის წინათ ვსაუბრობდით, სანამ ჩვენი თავმჯდომარე დაბრუნდებოდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომ ნიკა ჩამოვა, გაგრძელდება დამატებითი კონსულტაციები სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან, როგორც საპარლამენტო პოლიტიკურ პარტიებთან, ისე არასაპარლამენტო პოლიტიკურ პარტიებთან. ჩვენ ამ დღეებს მაქსიმალურად ძალიან მოკლე დროში გამოვიყენებთ, ალბათ ამისთვის საკმარისი იქნება ალბათ ერთი კვირა, რომ ჩვენ საბოლოოდ ჩამოყალიბდეთ სხვა პარტიებთან და სწორედ ამის შემდეგ გამოვაცხადებთ გადაწყვეტილებას. ფაქტი არის ერთი რამე. ძალაშია ის შეთავაზება, რომელიც მანამდე გაჟღერდა საერთო კანდიდატთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ყველაფერი ძალაშია ჯერ სანამ საბოლოო გადაწყვეტილება არ იქნება და ჩვენ ნახეთ ის თუნდაც რამ მოქცა ჩვენ შარმიშელის დოკუმენტი და რომელიც ფიქრობ რომ ამ დოკუმენტში ძალიან ბევრი ისეთი საკითხია და რომელსაც თქვენ ხელს არ აწერთ. რა თქმა უნდა, არ ვაწერთ და იქ ჩვენი კონკრეტული პოზიცია გაგვაჩნია და ხელისუფლება ყოველდღე კიდევ ადასტურებს იმას, რომ ჩვენ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, თუნდაც ეს ახლა არ გადავალ მაგალითად მოსამართლეების თემაზე, როდესაც ჩაწერილი იყო იქ ერთ-ერთ მთავარ პუნქტად, რომ უნდა მომხდარიყო სასამართლოს გაჯანსაღება და ასე ვთქვათ სისტემის გარდაქმნა, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ გრძელდება და რომლის გამოც ნაციონალური მოძრაობა შეერთებული შტატების რეზოლუციაშიც მოხვდა და ოფიციალურ არაერთ ოფიციალურ განცხადებაში წერილობით ზეპირად მთელი საერთაშორისო საზოგადოება მოგიწოდებს პირდაპირ თქვენ პარტიას, რომ მოაწეროთ ხელი ამ შეთანხმებას. გასაგებია, ჩვენ ვიზიარებთ გვესმის ჩვენი პარტნიორების ასე ვთქვათ მოწოდებები, მაგრამ ჩვენ გვაქვს კონკრეტული პოზიცია, რომელი კონკრეტულ პოზიციაზეც გვაქვს არგუმენტირებული პასუხი და ერთ-ერთი მთავარი რაც არის ამინისტიის პროექტი, ამინისტიის კანონი, რომელიც ყოველად გაუგებრათ ახლა აგერ თურმე რამდენიმე კვირით გადაავადა ქართულ მოწნებამ და ეს ძალიან კარგია, იქნება მიხვდნენ იმას, რომ ამ კანონის მიღება ნამდვილად არ შეიძლება და ალბათ ესეც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერის შედეგია და მათი კრიტიკისა, რომელიც კრიტიკასაც მუდმივად იღებს დღეს ქართული ოცნება. და ახლა რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს დაუბრუნდები ჩვენ ვისთან ითანამშრომლებს ნაციონალური მოძრაობა, ბატონო გიორგი? ვის შესთავაზებს თუნდაც კონსულტაცია საერთაშორისო პარტნიორ საერთო კანდიდატზე? ყველასთან ითანამშრომლებს, ვისთანაც შეთანხმება შეგვიძლია. ჩვენ გუნდთან გეკნებათ კონსულტაციები? ჩვენ ვართ მოწოდებულები იმისთვის, რა თქმა უნდა, გახარიას გუნდის პოზიცია ჩვენთვის არის მიუღებელი. ჩვენ თვით რომ გახარიაც იგივენაირად პასუხისგებელია იმ პრობლემებზე და იმ შექმნილ სიტუაციაზე ქვეყანაში, რაც ქართულმა უცნებამ დამართა აქ მაცხოვრებელ ადამიანებს. და რაც შეეხება თავარს ვამბობდი ერთს და ჩვენ ნახეთ და ვახსენეთ შარმიშელის შეთანხმება, სადაც ბევრი ისეთი პუნქტია, რომელსაც ჩვენ ვიზიარებთ და ვითვალისწინებთ და რამ მოგვიტანა შარმიშელის შეთანხმება, ხო, ის დოკუმენტი რამ შექმნა იმ ერთობლივმა ბოიკოტმა, რომელ ბოიკოტში ჩართული იყო თლიანად ოპოზიციური ძალები და ამან დაგვანახე ის, რომ ერთობას ალტერნატივა არ აქვს, ნებისმიერი გამარჯვება მიიღწევა ერთობით. სწორედ ამიტომ ჩვენ როგორც ერთ-ერთი ოპოზიციური ძალა დღეს შეიძლება ჩვენ ვართ
ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა, მაგრამ ერთ-ერთი ოპოზიციური ძალა ერთი ხმით მზად ვართ იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც საერთო ოპოზიციურ ფორმატში მიიღება, ერთი ხმით, ჩვენი ერთი ხმით დავადასტუროთ ის, რომ ერთობას ალტერნატივა არ გააჩნია.